მართლა შთამბეჭდავია, გამარჯობა. გილოცავთ და რა თქმა უნდა, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენ და ჩვენს ყველა ამომრჩეველს. საერთოდ ქართულ საზოგადოებას, რომელმაც მოახერხა და საბოლოოდ გავსწორდით წელში რომ იტყვიან. აი ეს არის რეალური შედეგი. ეს არის ის, რასაც იმსახურებს საქართველო. რასაც იმსახურებს ჩვენი ისტორია, რასაც იმსახურებს ჩვენი გენეტიკა. ამით ჩვენ პატივი მიმაგით უკვე ჩვენ წინაპარს. ჩვენ ვართ უნიჭიერესი ერი. რაღაც დროს, რაღაც სიტუაციაში ჩვენ დავიკარგეთ, მაგრამ ჩვენ ვიკრებთ ძალას და ჩვენ აუცილებლად ღირსეულ ადგილს დავიჭერთ მსოფლიოში. ერთ რამეს მინდა გავუსვა ხაზი. თანამედროვე დაპყრობის მეთოდი. გახლავთ აგენტურა. აგენტურის საშუალებით ჩვენზე დიდმა გაცილებით განვითარებულმა ქვეყნებმა და ძალიან ბევრმა დაკარგა სუვერენიტეტი. ვინც ერკვევით პოლიტიკაში, ალბათ მე არ ჩამოვთვლი და არც არის საჭირო თქვათ სცენიდან ამაზე საუბარი, მაგრამ ალბათ გეცოდინებათ რომელი ქვეყნები გულისხმება ამაში. ძალიან ბევრი ქვეყანა მიექანება კატასტროფაში და მიაქანებენ კატასტროფაში საკუთარი ხალხი, საკუთარი საზოგადოების ნაწილი. აი ეს გახლავთ სწორედ თანამედროვე დაპყრობის იარაღი. მხოლოდ ამ მეთოდით ახერხებენ და ყველაზე ცივილიზებული, ყველაზე ძლიერი სახელმწიფოები დააჩოქეს, უნგრევენ ეკონომიკას, უნგრევენ საზოგადოებებს, საშინელი დაპირისპირებებია, აღრევა ერების ერთმანეთში და აი ესეთი გაუყმართებული ცხოვრება შეუქმნეს. და მინდა ხაზი გავუსვა კიდევ ერთ რამეს. ყველაზე ნიჭიერება ქართველი ერის ჩვენ უკვე ვაჩვენეთ. ერთადერთი სახელმწიფოა, ერთადერთი ქვეყანაა საქართველო, რომელმაც მოახერხა და აგენტურა გაისტუმრა. თქვენ გახსოვთ 2012 წელს? 2012 წელს ჩვენ დავძლიეთ ეს უდიდესი ძალა. ყველაზე ბოროტი ძალა, რომელიც ამას უდგა და ვინც ზურგს უმაგრებდა. თავში ყველას გვეგონა, ნუ რა გახდეს ნაციონალური მოძრაობა, არაფერ შუაში არ არის ნაციონალური მოძრაობა. მათ უკან დგას ძალიან დიდი ბოროტი ძალა და ვინც პოლიტიკაში გაცნობიერებულია, ძალიან კარგად იცის, რა ძალები უჭერენ მხარს და რა ხდება დღეს მსოფლიოში. მე არ მინდა რომ კონკრეტიკაზე გადავიდე, დღეს აქ გავჩერდები. უნიჭიერესი ერი ვართ, უნიჭიერესი ხალხი ვართ და ჩვენ ეს დავამტკიცეთ ერთადერთი სახელმწიფო, ვინც მოახერხა დაპყრობილი, გარედან მართული უდიდესი ძალით ჩვენ ჩვენი ერთობით მოვახერხეთ და გავისტუმრეთ და ნელ-ნელა ვიბრუნებთ სუვერენიტეტს. დღეს გარწმუნებთ, ვისაც სამშობლო სიყვარული შერჩა მსოფლიოში, საქართველოში შეიძლება ყველაზე დიდი შური აქვთ. ყველაზე მაგრავ დგავართ და ვიჭერთ სიტუაციას. ესე უნდა იყოს, მხოლოდ თქვენზე გადის გზა იცოდეთ. მხოლოდ საზოგადოებაზე. აკეთებენ იმას, რომ როგორმე გაგვასულენ, როგორმე გაგვაგიჟონ, როგორმე გამოვიდეთ ისეთი მასა, რომ ხელისუფლება ვეღარ შევინარჩუნოთ და უკან უკვე დგანან. და დღესაც თუ ადევნეთ თვალყურს, მთელობა აქვთ, მათ არჩევნები კატასტროფულად წააგეს და ცდილობენ ქუჩიდან რამე გააკეთონ, მაგრამ საბედნიეროდ აქაც ისევ ქართველი ხალხის სიბრძნე და ნახეთ რამდენი არიან. როგორ შეიძლება 80% პარტიას ხარს უჭერდეს და 10,000 კაცმა გადატრიალება მოახდინოს, წარმოუდგენელია. გილოცავთ, ძალიან დიდი მადლობა ყველა ჩვენს ამომრჩეველს და ჩვენს ქართულ საზოგადოებას. აი.